მრავალწლიანი ისტორია ჩვენი ქვეყნის გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ საქართველოში არსებული კონფლიქტები ძალიან ხშირად იყო ხოლმე სხვა ძალის მიერ ინსპირირებული. ამიტომაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ორ მეგობარ ქვეყანას შორის ურთიერთობების გართულება სხვა ქვეყნის ინტერესებში უნდა შედიოდეს. აქ კონკრეტულად, რა თქმა უნდა, არ საუბრობთ რომელიმე კონკრეტულ სახელმწიფოზე. სამწუხაროდ ეს არის წარი რეალობა, რომელშიც ჩვენ არაერთგზის აღმოჩნდით და აქაც ვეჭობთ, რომ აი ამ პრობლემის გაღრმავების, ასეთი კრიზისის გაღრმავების წინაპირობა შეიძლება სწორედ ასეთი ძალების არსებობის შემთხვევაში მოხდეს.